ერთადერთი ქალი პერსონაჟის როლი ფილმში შერეკილების სწორედ არიადნა შენგელაიას ერგო. მის სამსახიობო კარიერაშიც მარგალიტას როლი გამორჩეულია. წლების განმავლობაში ითამაშა ისეთი გმირები, რომლებზეც ყველა დროის უამრავი მსახიობი ოცნებობს და ოცნებობდა. ქართველი მაყურებელი მას იცნობს ფილმებიდან „ენგურის ნაპირებზე“, „თეთრი ქარავანი“, „ჯვარცმული კონსული“ და „მთვარის მოტაცება“. ახლა კი მას უკვე გაუხსნეს საკუთარი სახელობის ვარსკვლავი რუსთაველის კინოთეატრის წინ. ვარსკვლავის გახსნის ცერემონიამდე მსახიობის შემოქმედებითი საღამო გრიბოიდოვის თეატრში გაიმართა, სადაც ის წლების განმავლობაში მსახიობი იყო. ასევე გახლდათ თეატრალური უნივერსიტეტის პედაგოგი. მე ძალიან მოხარული ვარ არიადნა შენგელაიას ეკუთვნის ნამდვილად ვარსკვლავი, როგორც დიდ მსახიობ და თეატრის შობილ ადამიანს. ივარიქში დიდი მადლობა მინდა უთხრა ყველა იმ ადამიანს, ვინც აი ეს საღამო გააკეთა. იქიდან გამომდინარე, რომ 30 წელი ულამაზესი ქალბატონი არავის არ უნახია. დღეს ის პირველად წარდგა თავისი მაყურებლის წინაშე და უფრო ამაღელვებელია, რომ მისი სახელობის ვარსკვლავთან რამდენი მისი გულშემატკივარი ელოდება. მე მინდა მიულოცოს უყოლას ეს დღე, იმიტომ რომ ქალბატონი არიან და მართლა უდიდესი მსახიობი იყო და მართლა დანაშაული იქნებოდა, რომ მის სახელობის ვარსკვლავი არ ყოფილიყო იმ კინოთეატრის წინ, სადაც მის ფილმებზე ბევრი თაობა აღიზარდა. აღსანიშნავია, რომ არიადნა შენგელაიას საქართველოს სახალხო არტისტის წოდება 1969 წელს მიენიჭა. აქვე შეგახსენებთ, რომ მსახიობს 83 წელი შეუსრულდა.